საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ტბელ აბუსერისძის სახელობის უნივერსიტეტთან არსებული ხულოს წმინდა აბუსერისძე ტბელის სახელობის სკოლა აცხადებს მოსწავლეთა მიღებას სრული ზოგადი განათლების სამივე საფეხურზე. პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით 2013-2014 სასწავლო წლისათვის. საბუთების მიღება იწარმოებს 1 ივლისიდან 30 ივლისამდე ყოველდღე, კვირის გარდა. Scholarship სწავლა უფასოა. Პირველი მე-4 კლასებისათვის მოქმედებს გახანგრძლივებული ჯგუფები, ხოლო მე-12 კლასებში სწავლება მიმდინარეობს გაძლიერებულად ერთიანი ეროვნული და გამოსაშვები გამოცდების პროგრამებით. Მოსწავლეები უზრუნველყოფილი იქნებიან კვებით. Მისამართი: ხულოს მუნიციპალიტეტი, დაბა ხულო, ხულოს წმინდა აბუსერისძე ტბელის სახელობის სკოლის დირექცია. Საკონტაქტო ინფორმაცია: 577 17 37 37 577 12 67 60.